დევნილი ბავშვებისათვის ურთულესი ოპერაციები საქველმოქმედო აქციიდან შემოსული თანხით დაფინანსდება. ონკოლოგიური ხერხემლის პრობლემების მქონე და სხვა მძიმე დიაგნოზის მატარებელ პატარებს შესაძლებლობა ექნებათ მკურნალობის სრული კურსით ჩაიტარონ. თანხები 10-მდე დევნილ ბავშვს დასავლეთ ევროპის მიტროპოლიტისა და მრევლის მიერ ჩატარებული საქველმოქმედო კონცერტიდან გადაერიცხათ. დევნილ ოჯახებს დღეს კოპა სუბერენი შეხვდა და დახმარების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიეწოდა. ვართ 10-მდე ბავში, ყველაზე მძიმე მდგომარეობაში მყოფი ბავშვები. მათ შორის რამოდენიმეს მძიმე ოპერაცია უფინანსდება სახელმწიფოსგან ისედაც, პატარა ასე ვთქვათ ხარჯებს, რომელიც ოპერაციას თან ახლავს პარალელურად, იმას ჩვენ დაუფინანსებთ. ჩემ შვილს 1 წლის ლუკა მაღლაკელიძეს ჰიდროცეფალიით დაავადებული არის შუნტირებული, ტვინის პარკუჭებში, ანუ უგროვდება ზედმეტი სითხე. სამინისტროს მივართე დახმარებით, რომელიც დამეხმარა ნამდვილად და 100%-ით დამიფინანსა ბავშვის ოპერაცია.